ქართულმა დელეგაციამ ბაქოში პირველ ევროპულ თამაშებზე გამოსვლა 16 მედლი დაასრულა. საქართველოს 2 ოქროს, 6 ვერცხლის და 8 ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. ოქროს მედალი ძიუდოისტებმა ავთანდო ჭრიკიშვილმა და ადამ ოქროაშვილმა მოიპოვეს. თამაშებში მედალი სულ 52 ქვეყანამ მიიღო, საქართველო კი მათ შორის 21 ადგილზე გავიდა. ოლიმპიურ თამაშებში პირველი ადგილი 164 მედლით რუსეთმა დაიკავა. ძალიან გახარებული ვარ, თქო უნდა ამ სეზონის მოგებისთვის პირველი ევროპის თამაშები არის. ყველანაირად შევეცადე. საქართველოს ჩემპიონი გამოვიდა შემწელობა და ძალიან გახარებული ვარ. სამაო გერმები არის საქართველოს ჩემპიონატი და ზედაბა საქართველოს ჩემპიონატი. 5 წონაში იყავი წარმოდგენილები ძიუდოისტები 5 წონაში მედალი გავაკეთეთ 2 ოქრო 2 ვერცხლი და 1 მესამე 4-5 დღეში უკვე დავიწყებთ შეკრებას ბაკურიანში მივიდივართ და დავიწყეთ მომზადებას სოფლიოს სპორტული კლუბი არის საუკეთესო ფორმაში და მე მჯერა რომ ისინი კიდევ არაერთ შედეგს აჩვენებენ თავისი ქვეყნისთვის მე ამაყივა რომ საქართველოს დროშა ფრიალებდა ამ თამაშებზე და მთელ სოფლიომ დაინახა რომ საქართველოს ყავს ამ ბიჭების სახით ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი.